თქვენ როგორც დეპუტატები ვერ ხედავთ რა დღეშია საქართველო, რომ ჩაკეტა ამ კაცმა და იზოლირება გააკეთა. წაგაკითხოთ ყველა დოკუმენტი, გიმალავთ, თქვენ დეპუტატები არ თხოვლობთ თქვენ უფლებებს. წაგიკითხათ მაგალითად რომ 4 დღის წინ აქ იყო ჩამოსული კონსული ამერიკის შეერთებული შტატების და რა გადასცა ოფიციალურად. პრესაში არ აქვეყნებს. რა უთხრა სენატორმა დესპონსინმა, კონგრესმენმა ხოიერმა გაგაცნობთ დეპუტატებს? რომ საქართველოსკენ არავინ არ გამოიხედავს, სანამ შენ იქნები, იმიტომ რომ შენ დაღუპვისკენ მიყავს საქართველო. იზოლაციისკენ მიყავს საქართველო. ვერ ატყობთ რომ გატყუილებთ, 50 სახელმწიფო მზად არისო გცნობს, რომელმაც ვაგცნობთ. რუმინეთმა, სანამ ჩვენ უარესი ამბავია და ეს ამბავი რო ატყდა, ეს ამბავი რო ატყდა, აი ეს ამბავი რატომ ატყდა იცით? მსოფლიომ თქვა, რომ ეს არის დიქტატორული სახელმწიფო, არავინ ჩვენ არ ავცნობთ ამ სახელმწიფოს. ასეა და არა ისე.